მოგესალმებით მეგობრებო, მე შეტკა კრიქსა, დღეს ჩვენ გადავიღებთ Minecraft-ს. ოღონდ შეგვიძლია მობებად გადაქცევა. ნუ Minecraft-ის მობებად გადაქცევა. იმედია მოგესალმებით, აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო, გამოშწახეთ და გაგწვეს და არ გამგშეს სხვადასხვა ეს ვიდეოები. ეხლა კი ოკეი მეგობრებო, შევდივართ უკვე. მანამდე კიდე აუცილებლად დაალაიქეთ და გამოიშერეთ ვიდეო. არა, პირიქით არის. თუ არა, ვიცი. ანუ ჩვენ კიდე დავლევთ წყალს, მაგრამ აი ამ წყალს ეხლა აიფარება შავი რამ, იმიტომ რომ სპონსორი არ არის ჩვენი. ყოფილიყავი სპონსორი, აი რას მერჩოდი? რამდენი ხნის არის ეს? სულ ხომსაში მეიდა. ოკეი, ნახავთ მუშაობს თუ არა ეს მოდი. აი რო იქცევიან მოურფათ, ოკეი. პირველ რიგში ვიღებთ აი ამ რაღაცას. შემდეგ ვიღებთ ხმალს. აი ამ ხმალს ვიღებთ. რაც გადავიცეთ ახლა, რაც გადავიცეთ. ქათამი, რატომაც არა. ქათამი და ქათამი. არა, ვიღებთ ამას. თუ მუშაობს ახლავე გავარკვევთ მეგობრებო. ვასპავნებთ chickens. ყლავთ მერე. We have unlocked a new morph chicken. ოკეი. შემდეგ აი ამათ ასე ვშოვით. შემდეგ ველოდებით. მე მგონი, იმიტომ რომ იქა წერია ზემოთ რომ please wait-ო, ამიტომ დაველოდოთ ჩვენც. თქვენ კიდე მანამდე დალაიქეთ ვიდეო, გამოცეთ არხი. აი ახლა სულ ვთქვი. და სანამ ჩაიტვირთო მაგაზე. ოკეი, ჩაიტვირთო, ოკეი. No problem. შემდეგ კი ვაწვევით ასე. არ მუშაობს? ჩამშელა ვიდეო. არა, რაღაცა არის. ოპა, მუშაობს. ჩიკენი გვინდა ჩვენ. ეს არა, აგერ ჩიკენი. მოისადეთ. არა არ ჩიკენი ბიჭო. იქიდან არ ჩანს ჩიკენი და. არანაირად ვიქნები. ბექრონს გავაკეთებ ახლა. მაგრამ არ მგონა ჩიკენი ვიღო. იმიტომ რომ იქ ჩიკენი იხატებოდა. პატარა ქათამი გავიჩითე. აქ არ არიან ქათამები. ოპა! ისა ზებრა. ფუ! ზებრა რაღა იყო. მარტო ქათო. რა ქვია მას? ცხვარი. ხო, აგერ ღორი. გოჭი. რამე სხვა შემდგომ. ოპა, ფრი! უი, ასე არ დაფრინავს. ოკეი, კიდე ცხვარი. მარტო, არა ცხვარი. ხო, წყლის ცხვარი. მოკლედ აქ დელფინი. თევზები, დელფინი, თევზი უფრო პატარა და უფრო სხალისი იქნება. თევზი, აი ჩავწერ თევზს. Fish. აი მე. ეს თუ ესა. ეს რა. ეს იყოს. რა ვიცი მე. კარგი, ქათამი ვარ და ქათამა უნდა მოკლეს ახლა თევზი. ეს რანაირი მოკლე. So, ქათამა მოკლა თევზი. რა მერე? პრობლემაა? არანაირი მეორე. ახლა აქ სად არის? ეგ რაღაცა გიჟი, დიდი მონსტრი. ბაყაყიც არის ბიჭო, ოკეი. შემდეგ აირონ გოლემი, რა ყველა მობია მე. მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს ბუშტი. აი აგერ არის. ბუშტი ზაროა, ბუშტი, აუ გადაიქცე. ოპა! აბა წყალში ჩავეშვათ. წავიდა, რა ჩქარა დაცურავს? აბილი, I can fly. არა, აი ამას არ შევძლებთ. რა ჩქარა მიცურავს ბიჭო? კაი. ოპა, მოდრიფტავ, დრიფტი, ოპა, ანცუ. კაი, აღარ მინდა, ეს აღარ მინდა. მოდი ახლა რონალდოთ ისქნათ. რონალდოთ გადავიქცეთ. აგერ რონალდო. მეგობრებო, აგერ რონალდოთ უნდა გადავიქცეთ ახლა. ოკეი. ოპა, რონალდო დაგვემატა. აუ, შევიდეთ, აბა რონალდოთ გადავიქცეთ ახლა. დავაი, თუ ზემოთ იყო მე მგონი, აღარ მახსოვს. ხო, ზემოთ იყო, ხო მე მგონი. კრისტიანო რონალდო სად იყო? ხო, ზემოთ. აქ ამ ხელაში, აქ, ფუ! აღარ იქნებოდა. გადი აქედან. კუდელი. არა, ეს აღარ უნდა. ოკეი. კრეატივში ხო ვიყავით, რანაირად მოვკვდი მათსა, სად მოვკვდი ახლა? ჩქარა, გაიქცე, სად მოვკვდი? ხალხო მიშორეთ, თავზე თან უნდა გადაქცეულიყო. კაი, აქ ჩავიდით. აუ, არც ის აღარა მაქვს ბიჭო. ჩამიჩალა ყველაფერი ამან. გვაცის თევზი რაღა იყო. გვაცის განმეღო ესეც. და ეს რაღაცა კიდე, სად არის, საწავიდა. კაროჩე, ჩამიშალა ყველაფერი ამ თევზმა რა. რატო ისქნა, ოკეი. აი ეს გამოვიდეთ. არა, ჯერ გოათი უნდა მოგვეკლა. პროსტა გოათს ნახავ ჯერ სად არის და მერე მოკლა. თუ მოვკალე. აი როცა. ოპა, გოათი აქ. მოვკალე უკვე ბიჭო? კი. როგორც ჩანს კი. გოათი რაღა იყო? რონალდო, მე ბოდიში მეგობრო. კრისტიანო რონალდო. კრისტიანო რონალდო არ ბიჭო, რამე პრობლემა. დან! კრისტიანო რონალდო. კაი. დაროა ძმა, კრისტიანო რონალდო. თხები მაგრებიან, თხები, თხა ის ძალიან მაგარია. აქ მაინკრაფტში თხა გაიჩნდება, რომელიც ოპა, აი გინახე ჩვენ. მაინკრაფტში აბა წარმოგიდგენთ მაინკრაფტში თხა გეჩითებათ გოათი და გეკითხებათ რამე ხომ არ დაგიშავდეთ. ხო გამოქრიავდებოდით. მე კი. კუ! კუ! არ მინდა მომეკალი. აი ამას არ მოკრა. რამე სხვა რა ვიცი ახლა. აბა დავფიქრდეთ, რა ვიცი მე რა ვიცი. ეს ფილიჯე. აუ, მე არ ვკლავ მას კაცო. დამემატა. ეხა ამათ თუ გადავიკიდე, რა მხელა ვიქნებ, ოკეი. ენდერ დრაკონიც იყო. ოკეი. მგონი, უი, ძალიან ქვემოთ ჩამოვიდი. ზემოთ, უი, იგივე. მე ბოდიში აგე ყოფილა. აი აქ. ბიჭო რომ აი, აბა დაგეთ აქ. რამდენი გული აქვს? ამას შეხედით. რა იყო? ისე ენდე დრაკონაც. დრაკონიც ეწერა იქ და აბა მოდი. ჰაერში უნდა მოხსნა. სად ახარ? მოდი. მოდი აქ მეთქი. ჰაერში უნდა მოხსნა. ან ძირში. ოპა, ერთი დავარტყი. მიდი. არა გარბის. მოდი აქ. სურვიალში უფრო დრამატული იქნებოდა, მაგრამ ამას ეხა თუ ტიყურს რამდენი ისა რა ქვია, გული ექნება წარმოიდგინეთ. მოკვდი ეხა. არ მაინტერესებს, მაინც მოკლე. ქვემოთ ჩადის კიდე. ძალიან ბევრი ხან დამჭირდება ამაზე მოკლა შეიძლება. მოკვდი. ბიჭო, მოდი აქ მეთქი. მოდი. ჰაერშიც არ მოგასული, შანსი არ არის, მოდი აქ. სანამ არ მოკლა, არ მოვისვენებ მეთქი ბიჭო. აი. მოდი ბიჭო, მოკვდი. თუ ტიყურში მისდევს დრაკონს, ენდერ დრაკონს, ყველაზე ძლიერ ბოსს მაინკრაფტში და კლავს. ძალიან ფიზიკური არის ეს ახლა მაინკრაფტ. ძალიან ფიზიკა ხარ. ფიზიკის ტვინია მაინკრაფტ ძალიან. ენდერ დრაკონს მისდევს თუ ტიყურში. რომელი თუ ტიყურშიც კლავს მას. ძალიან ფიზიკური თამაშია აი. მოდი ბიჭო აქ. მოკვდი ერთხელ სამუდამოდ არ დაიწყო. ვაიმე კაცო რა უჩხული ხარ თუ ვინ აღარ ეიკი ისე ნათესავია ეს მეგონი. მოკვდი ახლა რამდენი უნდა გსდიო? რა ნახე ჩადება. აი. დავაი. ძალიან ცოტას ხო ვარ ვაკლებ. მოდი აქ ერთი მაინც ხო დავარტყი მაინც. მაინც ხო დავარტყი ერთი. მაინც მოკლაო ბიჭო, არ მოგასვენებ, აი ხო ხტები, აი ხო ხტები რომ არ მოგასვენებ. აი სად უნდა გამექცე უბრალოდ, სად მიყრეთ? სად? მაგ სად მიყრეთ? მაგ შენი აზრით გადარჩები? მაგ უფრო ცუდი ბედი ეწევა მას. არ მგონი აქ გადარჩება. ოპა. მოდი აქ შანსი არ არის რა გაგიშვა. ჰაერში უნდა მოყო. სად დავიდა? მოდი აქ ბიჭო, არა შანსი არ არის, შენ რა გაგიშვა. მე კი კაცო. როგორ გეკადრება? ნახე, ნახე. ოპა, ქვევით ჩავიდა. ქვევით ჩავიდა. დრო, დრო. დავაი. დავაი. შენი სად ვერ მოვარტყი? ბოლო დარტყვა. სად არის? აი აგერ. მოდი აქ ბიჭო. ჰაერში, ჰაერში. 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 რა მოვიდა? მოვკალით. რატო არ დაეწერა იქ? Ender Dragon ნიუ. თუ იშლება ჯერ. დაიშალე. სიო. მოგდა. სო. ნატელი სანტი. ეხა თუ მაინკრაფტი დავხური. პროვა, აი skip. ისეთი პროვა არ დავსკინე. თუ ერქავს? თუ ერქავს ტიპი? ოკეი, ეხა კი Ender Dragon-ი არ დააწერა იქ, მაგრამ მოუკალე. აა, ground-ზე დადიქი. ოკეი, no problem ძმა. დრაკონად გადამაქცია შენ და ground-ზე დავდგები კი არა. ვიცხოვრებ. ხო მოვყალე ხა. ოი, მე. ვაი, მე ხა. აი. ეხლა კი დაგავშლებით მეგობრებო, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო. აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო, გამარჯვებით და გაგწესეთ. ეხლა კი peace.